ნაკლიაში მასწავლებელთა მეშვიდე კონფერენცია გაიმართა. ორდღიანი კონფერენცია ახალი სასწავლო პრაქტიკების დანერგვას და გამოცდილების გაზიარებას ისახავს მიზნად. მასში მონაწილეობა ზუგდიდის საჯარო სკოლების 50-მდე მასწავლებელმა მიიღო. პროექტი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერის ორგანიზებით და საქართველოს განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. კონფერენციის ფარგლებში ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში მოსწავლეების ნამუშევრების გამოფენა გაიმართა. ეს არის სასწავლო პროცესი, არა საგაკვეთიო. ძალიან სასიამოვნო იყო ურთიერთგაზიარება ჩვენი პრაქტიკული საქმიანობის. ამისთვის მადლობა მინდა გადავუხადო ზუგდიდის მერიას, რესურს ცენტრს, მუნიციპალიტეტს მთლიანად და განათლების სამინისტროს, რომ ასეთი საინტერესო კონფერენცია შემოგთავაზა. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს როგორც ცენტრალური ხელისუფლების, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერას იმ პრიორიტეტისადმი, რომელიც გახლავთ განათლება და სასწავლო პროცესი. უმნიშვნელოვანესია წლევანდელი კონფერენციის თემა, რომელიც არის თანამედროვე საგანმანათლებლო ტექნოლოგიებისა და მიდგომების დანერგვა სასწავლო პროცესში და ასევე მნიშვნელოვანია, რომ კონფერენციის ფარგლებში ხდება სკოლებს შორის საუკეთესო პრაქტიკის გამოცდილებისა და ცოდნის გაზიარება.